სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოებას სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები. დაკარგული ხმები. დღევანდელ პოდკასტს წარმოგიდგენთ მე, მარიამ შალვაშვილი, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი ანთროპოლოგი. დღევანდელი პოდკასტი ტრანსგენდერ ქალებს ეხება. ვიმედოვნებთ, რომ ამ და მომდევნო პოდკასტებში გაჟღერებული ხმები და ისტორიები ერთი მხრივ ადამიანებისთვის საკუთარი პრობლემებისა და წუხილების გაზიარების, მეორე მხრივ კი პოლიტიკის ცვლილებების ხელშემწყობი გახდება. იმის მიუხედავად, რომ ბოლო წლებში ტრანს ადამიანები მედიასა და საჯარო სივრცეში უფრო მეტად ჩნდებიან, ისინი ხშირად არიან ინსტრუმენტალიზებულები სხვადასხვა ჯგუფის მიერ და ხშირად მათ არ ეძლევათ საშუალება თავად განსაზღვრონ, როგორ ისაუბრებენ საკუთარ თავზე და საკუთარ წუხილებზე. ჩვენ გვსურს ეს მიდგომა შემოვატრიალოთ. ამ ეპიზოდის მიზანია აღწეროს ის სტრუქტურული წინაღობები და პრობლემები, რომლებიც ტრანს ადამიანებს, კონკრეტულად კი ტრანს ქალებს უდგათ სოციალური და სამართლებრივი კუთხით და ყოველდღიურ ურთიერთობებში. ასევე გვსურს უფრო ნათელი გავხადოთ ის სტრუქტურული მიზეზები, რაც ტრანს ადამიანებს სრულფასოვან ცხოვრებაში უშლით ხელს. თუმცა ამას გარდა გვინდა ვაჩვენოთ ის პერსპექტივები და სასიცოცხლო სტრატეგიები, რომლებიც ტრანს ადამიანებს გადარჩენაში ეხმარება და რომელსაც ხშირად ისინი თავადვე ქმნიან. საინტერესოა, როგორ ახერხებენ ისინი ახალ ალტერნატივებზე ფიქრს უკიდურესი, მრავალმხრივი მარგინალიზების პირობებში. ჩვენი სტუმარია ლიკა, ტრანსგენდერი ქალი, რომლის ხმაც ანონიმურობის დაცვის მიზნით შეცვლილია. მე ვარ ლიკა, 21 წლის, სწავლობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში საზოგადოებრივ ურთიერთობებზე. ამჟამად მუშაობ სათემო ორგანიზაცია თემიდაში სოციალური მუშაკის პოზიციაზე. საქართველოში იყო ტრანსგენდერი ქალი, არის ძალიან დიდ სირთულესთან დაკავშირებული. ფაქტიურად გარშემომყოფებისთვის ხარ არავინ და არაფერი და არა მარტო გარშემომყოფებისთვის. ყველაზე ყველაფერს მოკლებული ხარ. იძულებული ხარ ისეთი რაღაცები გააკეთო, რაც არ გინდა. ჩენი ხმა ფაქტიურად საქართველოში არც არავის აინტერესებს და არც ესმით. უბრალოდ ზოგჯერ ისიც რთულია, რომ იყო ფსიქოლოგიურად ესეთი ძლიერი და ურყევი, რომ ამ ყველაფერმა გიშველოს, რადგან ზოგჯერ შენი ფსიქიკაც და ეს ძლიერი ფსიქოლოგიაც ღალატობს. როდესაც იგებენ, რომ ხარ ტრანსი გოგო, პირველი მოქმედება რაც არის, ანუ უხეშად რო ვთქვათ, ანუ ალმაცერა თუ არის შეხედვა, ანუ აშკარად ხედავ ადამიანში ზიზღს, სრულიად არაფრის გამო. აშკარად გაგრძნობინებენ, რომ ხარ განსხვავებული, ხარ სხვანაირი და შენ ხარ მიუღებელი, რაც რა თქმა უნდა, ანუ ძალიან რთულია. თუ რამე პრობლემები არსებობს, თითქმის ყველანაირ პრობლემას ხვდებით. მაგალითად, როგორც არის ეკონომიკური პრობლემა, პირველ რიგში პრობლემას გვიქნის სამსახურის არ ქონა. ნუ ბჭყალებში რომ ვთქვათ, მე გამიმართლა რაღაც ბედის ბორბალი ჩემსკენ შემოტრიალ და მაგრამ სხვა ტრანსგენდერ ქალებთან მიმართებაში იგივენაირად არ ხდება და უწევთ ისეთ სამსახურში ჩაბმა, როგორც არის სექს სამსახური. დამერწმუნებით ალბათ რავი, არავის არ უხარია ეს სამსახური, არავისთვის მისაღები არ არის ეს სამსახური, შეუძლებელია მსგავსი რაღაცა მოგეწონოს და იყო კმაყოფილი. რეალურად ეს ყველაფერი გამომდინარე არის პირველ რიგში ალბათ მთავრობის გამო, ნუ შემდეგ ხალხის გამო, ელემენტარული, უბრალოდ ელემენტარული, ანუ არ ვამბობ გაქვს განათლება და ხარ ნასწავლი და გაქვს დიპლომი, ანუ ეგ არაფერს არ ხშველის, რაც არ უნდა კომპეტენტური იყო, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, შენ რამდენად ნიჭიერი და ნასწავლი ხარ, ანუ ელემენტარული, უბრალოდ ნებისმიერ ქსელურ მაღაზიაში მიხვიდე და მოითხოვო კონსულტანტად დასაქმება, იქ გეუბნებიან უარს. Ну, რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ გამოხატული არ არის იმითი, რომ იცი შენ ხარ ტრანსგენდერი ქალი და მაგიტო არა. ქსელური მაღაზიები არის ისეთი ადგილი, სადაც 100%-დან 100 აყავთ. ფაქტიურად იქიდან უარით, ანუ არავინ არ მოდის და აი როდესაც ეხა 100-დან 99 აყავს და შენ რო უკვე უკან უარით მოდიხარ, ანუ აშკარად უკვე რაზეც მიუთითებს ხვდებით, ანუ პრობლემა რა არის, რომ იქ არ გასაქმებენ. სოციალური კუთხით
არიან ტრანსგენდერი ქალები, რომლებიც საერთოდ გარეთ არ გამოდიან და სოციალურ სივრცეს არიან მოწყვეტილები. ვინაიდან სოციალურ სივრცეში ისინი გძნობენ აგრესიას, ზიზღს, ძალადობას, ბულინგს, ანუ ეს ყველაფერი ნუ მართლა ძალიან რთულია, რომ ქუჩაში გაიარო და ანუ ვიღაცას სულ გაგინებდეს, ანუ ვიღაცას სულ გაბულინგებდეს, მაღაზიაში შედიოდე და იმის გამო ვიღაცამ რომ შეინიშნა რომ შენ ტრანსგენდერი ქალი ხარ, რომ რიგი არ დაგითმოს ან რიგიდან გაგაგდოს, ანუ მართლა ძალიან რთულია. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ტრანსგენდერი ქალების უმრავლესობა რჩებიან სახლში, გარეთ არ გამოდიან და ესეც უკვე საკმაოდ მძიმეა, დღე-დღემდე იჯდეს სახლში და ანუ გარეთ ელემენტარული პული საკითხს არ გამოდიოდი, ანუ SMC-ს შუქს და სოციალურ კუთხეს გამოყოფილი იყო და ძალიან ურტყამს ფსიქიკას, ანუ მსგავსი გამოცდილება მეც მქონია რაღაც გარკვეული პერიოდი და ძალიან კარგად ვიცი როგორი რთულია და როგორი დიდი გადალახვა ჭირდება ამ ყველაფერს. არიან ტრანსგენდერი ქალების უმცირესობა, რომლებსაც ოჯახებთან აქვს კონტაქტი და ოჯახებს ყავთ მიღებული, მაგრამ ანუ როგორ ვთქვა, ანუ თადარიგის დაჭერით, ანუ ისე არა როგორც დედა შვილი რო იყვნენ ერთად, ანუ ფაქტიურად არც გამოდის, ანუ არც ითვლება ისეთი რაღაცა, იმიტომ რომ ერთი ორი ტრანსგენდერი გოგო მეგულება, რომელსაც ოჯახთან ჰქონდეს ძალიან კარგი ურთიერთობა, ოჯახური და ეს შვილური ურთიერთობა, თუ ვინმეს დანარჩენს აქვს უმრავლესობას ესე შორიდან, ოჯახს მიღებული არ ყავს, მაგრამ თითქოს თან მიიღო, ვერ ეგუებიან, მაგრამ ნუ თითქოს ოკეი. ანუ ყველაზე ცუდი ის არის, რომ 95% მაინც ოჯახებთან მიმართებაში აქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან ცუდი დამოკიდებულება, ძალიან ბევრი წლებია ოჯახთან შეხება არც ჰქონია, ოჯახის წევრები არც უნახიათ, ძალიან ძიმე მომენტებში, ანუ ძალიან ბევრ ადამიანს მნიშვნელობა არ აქვს, ქალი კაცი ვინ იქნება, ანუ რთული მომენტები ცხოვრებაში ყველას აქვს. ისეთი რთული მომენტები, სადაც გჭირდება და ან ძმა, ან დედა, ან ვიღაცა ისეთი, ვინც მხარს დაგიჭერს, რაღაც იგზნობ, რომ შენ მარტო არ ხარ და ვიღაცა ზურგს გიძლიერებს. ანუ ესეც გვაკლია სამწუხაროდ. მე პირადადაც ოჯახთან ცუდი ურთიერთობა მაქვს, წლები არანაირი კონტაქტი არ მქონია და უამრავჯერ მქონია ის მომენტი, რომ ცხოვრებაში მედგა ძალიან ძიმე პერიოდები და ძალიან მჭირდებოდა დედა, რომ უბრალოდ მაგასთან მისაუბრა სხვა თუ არაფერი. მაგრამ ნუ სამწუხაროდ გენდერიდან გამომდინარე ეს ყველაფერი შეუძლებელია. რამოდენიმე წლის უკან შედარებით მძიმე სიტუაცია იყო. ხშირად ატყდებოდნენ ხოლმე ტრანსიქალები ქუჩაში, ანუ ძალადობის ხორპი ხდებოდნენ და ნუ სამართლდამცველებთან დაკავშირების შემდეგ და რაც იგებდნენ, რომ ისინი გამცხადებელი იყო ტრანსიქალი, რომელზეც ქუჩაში ვიღაცა ძალადობდა, ანუ ხშირ შემთხვევაში ან არ მოდიოდნენ, ან უკვე ძალიან აგვიანებდნენ და მაგათ მოსვლას აზრი არ ჰქონდა. ხშირ შემთხვევაში მოდიოდნენ და თვითონ სამართლდამცველებისგან იყვნენ ბულინგის მსხვერპლი. ანუ ხშირ შემთხვევაში, ანუ რამოდენიმე წლის უკან, სადღაც 98% თუ ტრანსქალს დაჭირვებია სამართლდამცველის დახმარება, იყო ესეთი შედეგი სულ. ეს რამოდენიმე წელი ცოტათი შეიცვალა. კარგი რომ არ დავუკარგოთ და ვაღიაროთ, მაგრამ ესეც ძალიან ნეიტრალურად და იყოფიან. ანუ თუ რაღაც პრობლემა შეგექმნა ტრანსქალს და ჭირდება სამართლდამცველების დახმარება, ანუ უკვე ხარ გამართლებაზე, უნდა გაგიმართლოს, რომ შეხვდეს კაი დატრენინგებული სამართლდამცველი, მცოდნე, ანუ თავის სამსახურს რომ მართლა პირნათლად დაასრულებს. ან თუ გაგიმართლა, დაგიცავს, ალბათ პრობლემასაც აღმოფხვრის, მაგრამ სამწუხაროდ დღეისდღეობითაც ალალბედზეა დამოკიდებული, რამდენად კაი სამართლდამცველი შეხვდება და ხშირ შემთხვევაში ამ პრობლემას აწყდებიან ის ტრანსიგოგოები, რომლებიც ანუ აი უხეშად რო ვთქვათ და ჟარგონულად აი ცირკის ფლეშკაზე ვინც დგანან და ვინც სექსამსახურით ირჩენენ თავს ონთ ტრასაზე დგომით, ხშირ შემთხვევაში ეს გოგოები აწყდებიან სულ ამ პრობლემებს. არა მარტო ესენი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს გოგოები, რავი, კვირაში ორჯერ სამჯერ მაინც უწევთ ხოლმე ან სირბილი, ან კივილი, ან სამართლდამცველების დახმარება და ნუ რა ვიცი, ანუ ძალიან რთულ სიტუაციაში არიან.
მაგალითად ვამბობ, ნუ ვიღაცა მოგხდეს, ნუ დანით და უნდა მოგკლას და ანუ ხალ დამოკიდებული შეკვდება თუ არა, კარგი სამართლა დამცველი. ანუ თუ არ შეკვდება, ესე გამოდის რომ მოკვდები. ალბათ კიდე რამოდენიმე წელში ალბათ უფრო შეიძლება და ნუ ეს რიცხვი, ანუ კარგი სამართლა დამცველების ალბათ კიდე უფრო აიწევს და ალბათ უფრო უკეთეს შეგდეგამდე გაგვიყვანს. ჩემი აზრით არ აქვს მნიშვნელობა ადამიანის გენდერს და სქეს ვინ იქნება, რა იქნება, აროდესაც ხარ სამართლა დამცველი, ანუ შენი სამსახური ასაც ითხოვს უნდა ასრულებდე, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ცდებიან თავიანთ მოვალეობებს. თუ თავრობა უფრო რაღაც კანონებს შემოიღებს ჩვენთან მიმართებაში და რო უფრო დაცულები ვიყოთ და ანუ მოგხედონ, ან თუნდაც რეაგირება იყოს, შესაბამისად ყოველთვის ეგრე, ანუ ზემდგომის ყოველთვის გეშინი, ანუ ემორჩილები, ანუ იმიტომ რომ ის არის შენზე ზემდგომი. რეალურად ანუ თავრობამ ეს მითითება სამართლა დამცველებს რომ მისცეს, რომ ანუ ეს რეაგირება კარგი ქონდეთ და რაღაცა და რაღაც, ალბათ პრობლემას უფრო გადაიჭრებოდა. თუნდაც ეს ხალხის დამოკიდებულება სამართლა დამცველების პრობლემურება აბსოლუტურ კავშირში არის მთავრობასთან. იმიტომ რომ პირველ რიგში თავრობა უარყოფს, პირველ რიგში თავრობა უბიძგებს თუნდაც ხალხს ამ ძალადობისკენ. ნუ კარგად გვახსოვს 5 ივლისის ამბავი, ნუ სადაც თავრობა ძალიან დიდი ხელი და წვლილი ჰქონდა და ნუ რა თქმა უნდა ესე, ანუ ისინი რასაც ქადაგებენ და როგორც გადმოცემენ, ისე მოდის ჩვენამდეც. ამიტომ თავრობის უკეთილი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ ძალიან კარგად და ბევრად უკეთ შეცვლიდა ჩვენს ყოფას, თუნდაც ეკონომიკურ მდგომარეობას და სოციალურ მდგომარეობასაც. მართალი გითხრათ, თუ ვინმე არის ტრანსგენდერი ქალი საქართველოში, ყველას ვიცნობ, ანუ ჯანდაცვის კუთხით რაღაც რამოდენიმე შემთხვევა ყოფილა, 1-2, ნუ რაღაცა, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ მაინც იქ ვერ პრობლემებს ვაწყდებით, ან რაღაცა გჭირდება და ვერ მიიღე და რაღაცა, ანუ 1-2 პრობლემა ყოფილა, მაგრამ ანუ როგორც იტყვიან, აი ცუდი ყველგან არისო, ალბათ ნუ მსგავსი სიტუაცია არის და ანუ ჯანდაცვის კუთხით საკმაოდ ნეიტრალური დამოკიდებულება, ანუ ვერ ვიტყვი ცუდს და ცუდი არც მსმენია, ნუ მე თვითონაც რომ დამჭირვებია ეს ჯანდაცვა, ნუ რავი, საკმაოდ კარგად მიმიღია ყველანაირი სერვისი, ანუ ცუდი ყოველ შემთხვევაში მე პირადად არ მახსოვს და სხვებისგანაც, ნუ ის 1-2 თუ არ ჩავთვალეთ, ნუ ოკეი, ყველაფერი ლიგზეა. სტიგმები კი ძალიან ბევრი არსებობს. აი მაგალითად ერთ-ერთი სტიგმა, რაც მე მაღიზიანებს, არის, ანუ სატანისტები არიან, ანუ რატომღაც ხალხს გონია, რომ ჩვენ ვუმოვთ ღმერთს რაღაც, ანუ არ ვართ ქრისტიანები, ღმერთი არ გვიყვარს, ანუ ჩვენ სარწმუნოება არ გვაინტერესებს და მიუღებელი რაღაც, ანუ სისულელია რა თქმა უნდა. ყველა ხო ქრისტიანი და მართლმადებელი არ არის და რახან ხარ ტრანსმაქამა თუ თქვა, რომ მე მაგალითად ქრისტიანი არ ვარ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის არის სატანა. არა და პირიქით არის ტრანსგენდერი ქალების უმრავლესობა, ანუ საკმაოდ მორწმუნეები ვართ და ძალიან დიდად ღმერთის მოყვარულები ვართ. ხშირ შემთხვევაში, ანუ დახმარება და ლოცვას მაინც ღმერთს შეცხოვიან. ძალიან ბევრი ტრანსგენდერი ქალი ვიცი, სადაც თავიანთი ესე კუთხე, მართლმადებლური კუთხე მოწყობილი აქვს. ძალიან კარგად მიყვებიან რელიგიას, ძალიან ბევრი ისეთი, ვინც მარხვასაც ცავს და რაღაც, ანუ ვერ ხვდება უბრალოდ ხალხი რატო ფიქრობს, რომ თუ ხარ ტრანსგენდერი ქალი, აუცილებლად ხარ სატანა. ეკლესიაში აი საკმაოდ მძიმე თემა, არ მინდა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ თვითონ ღმერთი არ ქადაგებს ძალადობას და ანუ იქ მყოფები ღმერთის სახელით ქადაგებენ ძალადობას. სრული კოშმარი ყველაფერთან ერთად, იმასაც აღვნიშნავ, არ იმნახან ეკლესია ვახსენეთ, ჩვენც მიმართ, რომ ესეთი მძიმე დამოკიდებულება არის და ესეთი მიუღებლობა არის, ძალიან დიდი თავი და თავი მთავრობაზე უფრო მეტი, ალბათ უფრო ეკლესია არის და იქ მყოფი სასულიერო პირები. მაგრამ ანუ შენიშნოს გავაკეთებ, რომ არიან ისეთი სასულიერო პირები, ვინ ჩვენ ხარს გვიჭერენ. მე თავად რო ბიბლია წამიკითხია და როგორც მართმადიდებელი ადამიანი, ღმერთის მოყვარული ვამბობ, რომ ანუ რავი, ღმერთი გმობს ალადობას ყველანაირს. ეს ადამიანები, ვინც ღმერთის სახელით არიან და ხალხს მოუწოდებენ, რომ იძალადონ, ვიღაცა მოკლან, ვერ ხვდები, ანუ თვითონ ხალხი მაინც უნდა იაზრებს ამ ყველაფერს, რომ გეგარწერია, რომ ადამიანი უნდა მოკლა და უნდა იძალადო. მაგრამ სასულიერო პირების ზეგავლენა, რა ვიცი, ანუ აბრმავებს ხალხს და ხალხში დანა არასწორ რაღაცა და ცუდ რაღაცეებს ნერგავენ და ნუ ხალხიც მაგათ მიყვება.
მედიასთან მიმართებაში ძალიან იყოფა, ანუ არიან როგორც მხარდაჭერი, ისე თითქოს მხარდამჭერები, რომლებიც ჩვენს ხარჯზე დებენ ნახვებს. ну ძალიან ბევრ მაგალითად ჩვენ უბრალოდ ეხშინია იმის გამო რომ ანუ რა ვიცი ანუ გონიერ ტრანსპორტა გადაიდება ანუ სისულელე ანუ ეს არის უბრალოდ ანუ არ მინდა ცუდად გამომივიდეს უბრალოდ გაუნათლებლობა ანუ არის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი რომელმაც არასწორად იცის რაღაცები ძალიან ბევრი რაღაც არის რაც იცის არასწორად იგებს არასწორად აღიქვამს არასწორად და ნუ შესაბამისად ეს შემერე ჩვენთან უარყოფითად ვრცელდება ან თუნდაც ელემენტარული რო გუგლში რაღაცა წაიკითხო ინფორმაცია, ანუ რა არის და როგორ არის, ანუ შე შემთხვევაში არიციან ხოლმე ხალხური ჭორიკნობას ავით ერთიდან მეორეზე რო გადაეცემა და ფორმას რო ისვრის და ბოლოში სხვანაირი რომ მიდის, ზუსტად ისეთი ამბავია მოსახლეობაში და თვითონ მოსახლეობამაც რომ მოინდომოს რომ ეს ყველაფერი სწორად რო აღიქვან, თუნდაც რაღაც ინფორმაციან მოიძიონ ან რაღაც წაიკითხონ, მე ვფიქრობ რომ შეიძლება აზრი, იმიტომ რომ არასწორად გონიათ და სწორს რო წაიკითხავ, ნუ ალბათ მიხვდებიან მაგაზე დამოკიდებული და მაგათ აღქმაზე. საქართველოს ეს წინაპირობა გადარჩენის და უკეთესად ყოფნის ფაქტორად არის ნული სტორი. არ არსებობს. ერთმანეთს ჩვენ თუ არ დაუდაგით გვერდში ვინღა სხვა მაინც არაფერი არ გვიდგას მთავრობა სამართლდამცველები ოჯახი არავინ გაგვაჩნია ისევე ერთმანეთი ჩვენ მეგობარი ყავდეს ვიღაც ნაცნობი ყავდეს ვერ იტყვით მამაღლა რომ ისენი მეგობარია თვითონ ის მეგობარიც ვერ იტყვის ნუ ეხა ყველაზე არ მაქვს საუბარი არიან ისეთი ადამიანები რომლებსაც არ აინტერესებს შენი გენდერი და თავისუფლად ამბობენ სხვებთან რომ რავი ეს ჩემი მეგობარია და მე რა მოხდა მაგრამ ასეთი ადამიანების რიცხვი არის ძალიან ცირე და ცოტა ხშირ შემთხვევაში თუ რაღაცა დახმარება გჭირდება ეკონომიკური თუ სოციალური თუ ფსიქოლოგიური ნუ არ აქვს მნიშვნელობა ალბათ ისევ მიმართო LGBT ორგანიზაციებს ან ტრანს ორგანიზაციას და ისინი თუ გაგიწევენ რაღაც დახმარებას, ბოლომდე რო დახმარება გაგიწევენ, ესეთი მათაც არ შეუძლიათ. ვინაიდან ანუ დონორები ამდენ თანხას არ რიცხავენ და ესე არ აფინანსებენ, რომ მაგალითად ტრანსგენდერ ქალს ანუ საცხოვრებელი დაუფინანსდეს, საკვები დაუფინანსდეს და ასე შემდეგ, ამდენი შესაძლებლობა დონორებისგან არ არის. რაღაც დახმარება შეგიძლია მიიღო, იგიც ეჯერადად, მაგრამ ისიც მცირე. ერთადერთი ხსნა ალბათ რომ ანუ ტრანსგენდერმა გამოთავს უშველოს ან განათლება მიიღოს ან ნორმალურად იმუშაოს ან სოციალური კუთხით კარგად ინტეგრირდეს თავისუფლად შეიძლება სიარული და არ იყოს ანუ ბულინგის ან ფიზიკური ძალადობის ხოლმე ერთადერთი გამოსავალი არის ქვეყნის დატოვება ევროპაში წასვლა ანუ ქვეყანა სადაც მიღებული და აღიარებულია LGBT თემი ფაქტიურად აზრი არა აქვს საქართველოში ისწავლო იშრომო სუ მილიონი დიპლომი რო კონდეს არ დაგიფასება ვერ მიიღებ მაგისგან შედეგს ვერ მოიმკივერაფერს ძალიან ბევრი ტრანსქალი არის წასული ყველა მუშაობს ყველა სწავლობს ანუ ძალიან კარგად არიან თავიანთი ცხოვრება აიწყვეს ძალიან ბევრმა პარტნიორიც იპოვა და ანუ იდეალურად არიან ნუ საქართველოში ამას რა თქმა უნდა ვერ მიაღწევ კარგი ერთი საუკუნე მაინც დაახლოებით ჭირდება და მე ალბათ ჩვენ არც ვიქნებით, ანუ ალბათ მოვყვება იმდენი ხანი. სხვათა შორის ორი კვირის ჩამოსული ვარ, ვიყავი ბელგიაში წასული. ნუ ჩავარდი ტოვილად და იქ მოვითხოვე თავშესაფარი. იქ ხა ანუ ყველანაირ გენდერის და ორიენტაციის ხალხში არ ხარ შეშვებული, სრულიად ცალკე ხარ, ცალკე ოთახში, ცალკე ხარ მოწყობილი. თანხასაც გაძლევენ თუ რაიმე ანუ ჯანდაცვის კუთხით, ფსიქოლოგიური კუთხით თუ რამე დახმარება გჭირდება, ანუ ყველანაირი ყველაფერი. ყველაფერთან ერთად პლუს რაღაც ოპერაციებსაც აფინანსებენ. და მაგაში ხელშეწყობა არის, ანუ ჰორმონოთერაპია გაქვს უფასოდ, სრულიად უფასოდ. საქართველოში რო ჰორმონები დარიო, ჯერ არც არის კაი ჰორმონები, ფაქტორად აზრი არ აქვს მაგ ჰორმონების დალევას. ე ჰორმონები რო დალიო უბრალოდ ან ღვიძლა გიშლის ან მოგკლავს, ანუ აზრი არ აქვს. იქ ჰორმონებიც უფასოდ გაქვს, ანუ იქ საკმაოდ გაანალიზებული აქვს ის, რომ ხარ ძალიან მოწყვლადი. თან მე რო ბელგიაში ჩავედი, აღვნიშნავ, რომ ანუ საქართველო ყველამიც ანუ აბსოლუტურად რო ვახსენე საქართველო უკვე ემოციებში იყვნენ და იციან ძალიან კარგად საქართველოში რა ხდება რა მოვლენებია 5 ივლისის ამის შემდეგ ხომ მითუმეტეს განსაკუთრებით
ну, რა თქმა უნდა, იქ, რა ვიცი, თავისუფლად ხარ, იქ ვერ გძნობ, რომ შენ ხარ განსხვავებული, შენ ხარ სხვანაირი, გამორიცხული, ანუ ვერსად ვერ იგძნობ, ვერც ტრანსპორტში, ვერც მაღაზიაში, ვერც ქუჩაში, ჩვეულებრივი ადამიანი ხარ, ჩვეულებრივი ადამიანი ხარ, არავის არ აინტერესებს შენი გენდერი. აბსოლუტურად, ანუ საერთოდ არ ადამიანებს. სამსახურშიც თუ მიდიხარ, შენ თუ კომპეტენტური ხარ ამ სამსახურისთვის და თუ გაგეკ საკმარისი გამოცდილება, შენი გენდერი არანაირად არ გაფკოლებს ამაში. და არავინ არ გეუბნება უარს იმის გამო, რომ შენ ხარ განსხვავებული გენდერის. და ეს არის, რომ იქ ყოფა ნამდვილად კარგია, ჩვეულებრივად. ჩვეულებრივი ადამიანი ხარ. მაგრამ ანუ ვერ გავძელი უბრალოდ, ანუ კი ძალიან კარგი იყო. ძალიან იდეალურად ვიყავი, იქ არც სწავლაზე არის პრობლემა, არც სამსახურზე არის პრობლემა, არც ხალხზე, არავით არ არაფერზე, მაგრამ ანუ ვერ შევეგუე, ვერ შევეჩვიე იქ აურობას და ვერ გავძელი, მოკლედ ერთი სიტყვით, საქართველო მაინც გადაწყნა. მირჩევნია მაინც ჩემს ქვეყანაში ვიყო, რაღაც აქ ვიწვალო. მერე რო ვფიქრდები, თუ ვინმე ბრძოლის უნარიანია და სიტყვის უნარიანია და რაღაცა, ყველა ესეთები გარბიან და მიდიან და ესე რო ანუ ხალხში რო ღიად გამოვიდნენ ან ისაუბრონ და რაღაცა, ესეთი ფაქტიურად არავინ არ დარჩა. და ამ საქმეს ნუ ბრძოლაც ჭირდება ასე თუ ისე. თუნდაც ეს საუბარი, რომ ხალხს ეს ყველაფერი ესმოდეს. თუ მაინც და მაინც ნუ ეხა საშველი არ იქნა და ხედავ რომ ნუ აქ უკვე ვეღარ ვარსებობ, ან დავშვა მაგალითად სამსახური დავკარგე და რაღაც, ანუ ბელგია და სხვა ქვეყნები არ სადარ გარბიან, რავი, ავდგები ისევ და წავალ, მაგრამ მე არ მინდა წასვლა, ანუ მინდა რომ უბრალოდ ვიყო ჩემს ქვეყანაში, მინდა რომ ჩემს ქვეყანაში ვიშრომო, მინდა რომ აი აქ ვიყო განათლებული, ანუ მინდა რომ ყველაფერი იქნა ჩემს ქვეყანაში. მიყვარს საქართველო ძალიან, აი მართლა ძალიან მიყვარს, ანუ საერთოდ ყველაფერი მენატრებოდა აქაური და ერთ-ერთი მიზეზი ისიც, რომ მე უკან გამოფრუნდი, იყო ეს საქართველოს სიყვარული, იმიტომ რომ ვერ მოვწდი აქაურობას. თან ეხა, ნუ ევროპა ისეთი ქვეყანა არ არის, რომ ანუ დაგჭირდეს მიჩვევა, ანუ ხო ხდებით, მაგრამ ნუ საქართველოს სიყვარულის გამო, ნუ მაინც საქართველო ვარჩიე და წამოვედი უკან. 2021 წელში ძალიან დაიცალა, აი ძალიან სამღაც 20-მდე ტრანსი გოგო წავიდა. წელსაც რავი მეორე 20 აპირებს წასვლას და ანუ ფაქტურად ალბათ არ წარჩება არავინ. რავი, ანუ რა იქნება, როგორ იქნება, მეცავით. ლიკა 21 წლის, დაკარგული ხმები. სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოებას სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები.